საქართველოს დღეს კიდევ ერთი განსაკუთრებული სტუმარი ხავს გულშემატკივართა ემოციური შეხვედრა UFC-ს ქართულ ჩემპიონთან. ილია თოფურია საქართველოსია ცნობილ სპორტსმენს თბილისის საერთაშორისო აეროპორტში სააზაიმოდ დახვდნენ. ქართველი მებრძოლი პრემიერის მოწოვით ჩამოვიდა ის 21 მარტს საქართველო-ლუქსემბურგის საფეხბურთო მატჩზე საჩემპიონო ქამარს წარადგენს. ქართველმა სპორტსმენმა, რომელმაც საბრძოლო ხელოვნებაში კარიერა ესპანეთის კლიმენტ კლუბიდან დაიწყო, ცოტა ხნის წინ უმნიშვნელოვანესი ორთაბრძოლა მოიგო. ილია თოფურიამ UFC 298-ზე ქვემსუბუქი დივიზიონის ქამარი მოიპოვა. დივიზიონის ავსტრალიელი ჩემპიონი ქართველმა მებრძოლმა მეორე რაუნდში ნოკაუტით დაამარცხა და UFC-ში ის პირველი ქართველი ჩემპიონიც გახდა. ნიკა ბერაძე აშუქებდა აეროპორტში საზეიმო დახვედრას. ნიკა. MMA-ის ყველაზე პრესტიჟული ორგანიზაციის UFC-ის პირველი ქართველი ჩემპიონი ილია თოფურია თბილისში იმყოფება. მისი კერძო თვითმფრინავი, რომელიც კერძო რეისი 18 საათსა და 30 წუთზე დაეშვა თბილისის საერთაშორისო აეროპორტში და ძალიან ხმაურიანი და მასიური დახვედრა მოუწყვეს ქართველმა გულშემატკივრებმა ილია თოფურიას და მის ოჯახს. ელ მატადორი თავის ოჯახთან ერთად ჩამოვიდა, მშობლებთან და ასევე მეუღლესთან ერთად. რამდენიმე დღეს გასტანს ილია თბილისში და რამდენიმე მნიშვნელოვანი ღონისძიება არის დაგეგმილი. თბილისის საერთაშორისო აეროპორტში კი დღეს ძალიან დიდი ხმაური იყო. ილია თოფურიამ რამდენიმე წუთი გაატარა მიმდებარე ტერიტორიაზე აეროპორტის, თუმცა ძალიან ხმაურიანი გამოდგა ეს რამდენიმე წუთი. ძალიან ბედნიერი, ძალიან მაგრა, ძალიან გახარებული ესეთი მიღებისთვის. შემოგვიდა უდესი მადლობა, ეს სიყვარული, ეს რასაც ვიღებ, რავი, ძალიან გახარებული ვარ, ძალიან მადლობელი ვარ ყველა ადამიანთან, ვინც მოვიდა. ხარი რომ დამიჭიროს, რავი, უძლიერესი ენერგია არის აქ და რავი, მადლობის გარდა არანაირი სიყვარული მეპადება ამ მომენტში. უდესი მადლობა ყველა. ყველა მიყვარხართ. რომ ჩემპიონი უნდა დაბრუნებულიყავ. კი ბატონო, კი ბატონო, მაგრამ აი ამ ბავშვობიდან ასრულებდა თავის სიტყვას. მაშასე UFC-ის პირველი ქართველი ჩემპიონი ილია თოფურია საქართველოსია და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, 21 მარტს საქართველოსა და ლუქსემბურგის უმნიშვნელოვანეს საფეხბურთო დაპირისპირებას სწორედ ილია თოფურია გახსნის, სადაც ის თავის საჩემპიონო ქამარს წარადგენს. 20 საათსა და 45 წუთზე იქნება უკვე ილია ბორის პაიჭაძის დინამო არენაზე და მე ყველა გულშემატკივარს მოუწოდებ, რომ ცოტათი ადრე მოვიდეს დინამო არენაზე და დახვდეს ილია თოფურია, შემდგომ კი ერთად უგულშემატკიროთ საქართველოს ეროვნულ ნაკრებს. მადლობა. ნიკა ბერაძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში.